საუბრობდი აქ და გამეთიშა, იმიტომ რომ საათის ნახვა მინდოდა. რას მივაქციოთ ყურადღება, ეს იყო თემა და აქ მიფიქსირდება მოპარვა ენერგიების, მაგრამ შავმაგიური თავდასხმა და მე ვთქვი ის, რომ ეხლა ამ წუთში ჩემზეც მიმდინარეობს თავდასხმა მაგიური, ვგრძნობ ამას თქო და ვიცი, რომ ამ ვიდეოს მოისმენ ჩემო კარგო, შეგიძლია დროში ადარო, სადღაც პირველი 20 წუთია თუ 20 უკლია რაღაც ეს დრო არის, მუშაობ და მე ამას ვგრძნობ. ხო, ამიტომ ვიღაცას არ ასვენებს გამჩენი და ზუსტად ვიცი, ვინც არის ეს ადამიანი, ვის არ ასვენებს ამაზე ციერი. ნუ მის თავს დააბრალოს ეხლა პრობლემები, თქვენ კარგად ხედავთ, მე არ ვწყვიტავ მუშაობას თქვენთან. არც არაფერს ვუკეთებ. ძალიან მეცინება, ასაცოდაობა ღმერთო. როგორ გრძნობ მაგას, რა თქმა უნდა, გეტყვით თუ გინდათ რა პრობლემაა, გრძნობ. შეგიძლია დრო იმიტომ დავასახელე აქ დრო, რომელიც საათი, რა დროს იწერება ეს ვიდეო, რომ მოისმენ გენაცვალე. შეგიძლია რომ შედარება გააკეთე, მართლა ვგრძნობ თუ არ ვგრძნობ. კარგით. ნახოთ, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება. აჰა. გითხარით. ნუ გეშინიათ. აქ მთლიანად იბლოკება ამ ჯადოქრის შესაძლებლობები, ვინც თქვენზე დაუშვათ ცუდად მოქმედებს და ეს ისევ მე თუ მეხება, კიდევ აქ მოდის გაფრთხილება თქვენთან, კარგად დაინახეთ თქვენი თავი. კარგად დაინახე იმას, რასაც აკეთებ, ეს არის აი ამ შედეგს მიიღებ. თუ გინდა იმასაც გეტყვით ახლა აქ რაზე მუშაობ. კარგით, ნახოთ, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება. თვალი, ძალიან ბოროტი თვალი. თქვენს ცხოვრებას ზოგადად ყველაფერს პირადს აქვს და აქ ცდილობენ ჩაკეტვას, ჩემო კარგებო. ესე იგი, ჩემ ჩაკეტვასაც ცდილობენ, თქვენს ჩაკეტვასაც ცდილობენ, ესე გამოვიდა. კარგით, მოდით ისევ მე რას მიიღებს სანაცვლოდ ეს ადამიანი? ამის სანაცვლოდ ბუმერანგზე ჩავწერე, მისი საიდუმლო გამხელილი იქნება, რას მიიღებს სანაცვლოდ. მარტო ერთი კარტი ვერაფერს ვერ გვეტყვის. სანაცვლოდ ათმაგად დაუბრუნდება ეს ყველაფერი. მას გონია, ნახეთ, გეტყვით რა ხდება. მას გონია, რომ ეს არის დაფარული. რაც არ კი ვიცი, რომ დაფარული ხარ, დაკეთებთ მაგ დონემდე, მაგრამ არ ხართ დაფარული, ისე გამოვიდა. უფრო კარგად უნდა მოემზადოთ შემდეგისთვის, კარგი დაფარვები გააკეთოთ. ისე მე სკოლა ხომ მქონდა დაგეგმილი, ხომ არ გავხსნა სკოლა და ბარემ გასწავლოთ როგორ რა გააკეთოთ და მერე უფრო კარგად შემომიტევთ. კარგით. რას მიიღებს კიდევ სანაცვლოდ? ნუ ახლა დაშორებას, უსამართლობას, გზების გაყრას, სანაცვლოდ რას მიიღებს? ჭორს, ხალხის ლაპარაკს, ეს იქნება პირადში, სხვათა შორის, ვინც თქვენზე ცუდად მოქმედებს და ასევე ჩემზეც, რას მიიღებს სანაცვლოდ, ისევ წერ ასეთ ვიდეოს, რა თქმა უნდა ეს ახლა ბუმერანგი ჩაწერილი მაქვს, რომ ილუზიაში არის. საკუთარ თავს, ესე იგი, არწმუნებს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. შიში, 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 შიში და აი სანაცვლოდ. საკუთარ თავს ინადგურებს ადამიანი, ინადგურებს, თამაშობს და აი სანაცვლოდ რას მიიღებს? ბუმერანგშიც ასე მიფიქსირდებოდა, სულ სხვა დასტა მიკავია, ხედავთ ხელში. და აქ მე არ მჭირდება ახსნა სანაცვლოდ რას მიიღებს. ამაზე მეტი კიდე რაღა გინდათ. მე არ ვიგონებ არაფერს. ეს არის კიდევ ჩემი კეთილი განწყობა, რომ ესეთი ძალიან გულმოწყალე და კარგი გოგო ვარ. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ნუ ახლა თქვენ არ მაქებთ. არა, კი მაქებთ ახლა რომ მაქებენ ზუსტად იმიტომ ამას რო აკეთებთ ყველაფერს ვერ აიტანა, მაგრამ იცი რომ ხო. როცა ესე ებრძვიან ადამიანს, ესე იგი ის არის ძალიან კარგი. ამას ამტკიცებთ. ამას მეუბნებით. აი ესეთი გამოიმწყვრეთ საკუთარ თავს, ესეთნაირად. მე რატო ვაცხადებ ამას, იცით თქვენ აქ ისმენს ის ადამიანი, ვინც თქვენზეც მოქმედებს, ჩემზეც მოქმედებს. აქ ისმენს ჩემს გაშლებს. ამ პოზიციაში ჩაიგდებთ საკუთარ თავს, ხო და ესეთი გულმოწყალე და ძალიან მაგარი რომ ვარ, იმიტომ გეუბნებით, რომ ზოგიერთი პირდაპირ გაგიშვებდათ მარილზე. სხვები. ნუ სხვებზე არ ვლაპარაკოთ. თუმცა მეტ გაფრთხილებას მე აღარ მოგცემთ და საბოლოო ჯამში ისევ სიკვდილი დამიფიქსირდა. კატამ თხარა თხარაო, ესე ობობის მაგია ქვია ამას, იმდენი გამოთხარაო, აი ზუსტად ეს მიიღო. მოკვდება ეს ადამიანი. მოკვდება. მე აქ დავასრულებ. თქვენ აი ამას, ვინც ესე მოქმედებთ, ამას მიიღებთ. მოდი ბოლო სიტყვა კიდევ კითხოთ ტაროს, ბოლო სიტყვა. ყველა ცუდი კარგანი ამოვიდა აბსოლუტურად. გზების გამოთა. აქამდე მიიყვანს ეს ადამიანი თავს დავასრულე მე. მეტი არც გაფრთხილებას ვამბობ, არც მეტი ამ თემას მე კაი ხანი აღარ შევეხები ბუმერანგს, იცით რომ ხშირად არ ვიმაშვები, ეს ჩემი ბრალი არ არის, მე ამას არავის უსურვებ, ყველა თვითონ ესე იგი გამოიმუშავებს თავისი ენერგიებით, ვისაც მე არ ვეცოდები, არც მე მეცოდება. გაგხსნიათ ორი პატრონი, კიდევ ერთხელ შევიგინე, რა გიყოთ ეხლა. რა გიყოთ, სიკვდილი გინდათ და მოკვდით და იყოს ასე. კი ბატონო.